საინტერესო სტუმრები, მრავალფეროვანი რუბრიკები, დღის კალენდარი, ამინდის პროგნოზი, ჰოროსკოპი, ინტერნეტ სიახლეები, სპორტი, მოდა, სამზარეულო, მეტი პოზიტივი, მეტი ლაივლივი და ენერგიული განწყობა. ყოველ სამშაბათს და პარასკევს 9-დან 11 საათამდე მაგდა საბაშვილის გადაცემა დილის ლაივლივი FM 107.9-ზე. მუსიკალური პაუზის შემდეგ დილის გადაცემა ლაივლივი კლავ ეთერში დაბრუნდა და ჩვენთან სტუმრად არიან გიორგი მასხულია, Golden Brand-ის დირექტორი და ერეკლე ბაჯაძე, ვიცე მისტერ Golden Brand 2018 და ვიცე ვალენტინი Golden Brand 2019. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან პოზიტიური წამყვანი გზანდებით პირველ რიგში მივესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. რადიო საქართველოს მსმენელს ისურვებ წარმატებულ დღეს. გიორგი, შენგან დავიწყოთ, რამდენი წელი არა მოდის ინდუსტრიაში მოღვაწეობ? ძალიან დიდი ხანია ალბათ. 13 წლიდან, სულ რაღაც 22 წელს არ, მაგრამ 13 წლიდან მოღვაწეობ ამ სფეროში. კიდე რაც რამდენი ხანია რაც გაქვს საკუთარი ბრენდი? 5 წელია უკვე, 5 წელია რაც სამდელ სააგენტო Golden Brand-ი საქართველოს ბაზარზე მოიკიდა ფეხი და დამკვიდრდა. ასევე სილამაზის კონკურსმა მისდა მისტერ Golden Brand-მა, რომელიც უკვე საერთაშორისო დარეზე ტარდება და ყოველ წელს ავტომობილი აქვს დაწესებული და წელს 32 ქვეყანას ველოდებით Black Arena-ზე ოქტომბრის თვეში, სადაც ანუ გოგონაზე და ბაშზე გათამაშდება პრიზად დაწესდება ბინა ბათუმში, ანუ ზეც და მეორე. შენი კოლექციები თუ იღებს სხვადასხვა ჩვენებებში მონაწილეობას? როგორც ასეთი, ანუ თვითონ საზღვარგარეთის ფეშენ ვიკები, ანუ როგორც არის პარიზის ფეშენ ვიკი და იტალიის ფეშენ ვიკი და ასე შემდეგ, ჯერჯერობით არა, მაგრამ რამოდენიმე ხანში უკვე ვაპირებთ გასვლას ნაკაზეთ, ეს ძალიან მალე მოხდება. რაც შეეხება თვითონ ტურნეს საზღვარგარეთ, რაც მოდელებს ეხება, საერთაშორისო კონკურსებს, ჩვენებებს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ძალიან დადუთოთ და რთული გრაფიკები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. რამდენ მოდელს ითვლის Golden Brand-ი ერთ-ერთი ყოფს სახეზე, რომ წარმოგვიდგინა შენთვის? ერეკლე ბაჯაძე, რომელიც ანუ ჩვენ ახლა ვაკეთებთ ექსკლუზივ რაჩემს ლაგეთრად, ანაკლია ფეშენ ვიკ, სადაც მის უკრაინის 15 კონკურსანტია სტუმრება საქართველოს 3 დღის მანძილზე, პირველი 2-3 ივნისი, სადაც თვითონ დასავლეთის კურირებს სტაფის ხელმძღვანელი გახლავთ ერეკლე და რაც იმედია კარგად დახვდება და მოემზადება მაქსიმალურად სტუმრებს, გააცნობს დასავლეთის კულტურას და ასე შემდეგ. და რაც შეეხება 6 ქვეყნის ბლოგერი და დიზაინერი ესტუმრება კიდევ საქართველოს 1 ივნის უკვე იქნება თუ ცხელების ჩვენებით გაიხსნება ანეკლეში ფეშენ ვიკი და დაიხურება დადიანების სასახლეში ეროვნული სამუსი. ირაკლი, შენთან გადმოვიდეთ, რა კონკურსებში გაქვს მონაწილეობა მიღებული? მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობა დიდი მოწვევისთვის. სამოდელო კარიერა დავიწყე, დიდი ხნის საწამი არ მაქვს და დავიწყე Golden Brand-ში, ამჟამადაც მოღვაწეობ სამოდელო სააგენტო Golden Brand-ში. და მიღებული მაქვს ორ კონკურსში მონაწილეობა, ეს იყო. რომელს გამარჯვებული ხარ შენ, ხო? დიახ, ვიცე, წარმოვადგენ ორივე კონკურსის, ეს იყო Mister Golden Brand-ი 2018 და Mister Valentino 2019. ახლა ღებულობ საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობას მენოს ჯორჯიაში, რომელიც რომელიც ხელმძღვანელი საქართველოში, ანუ ექსკლუზივ დირექტორი გეთქვა ფერს, რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ დიადოლიძე, ჩემი კოლეგა, ძალიან დიდი მადლობა მას, რომელიც საერთაშორისო ბაზაზე თანამშრომლობდა მეგობრო, საერთოდ ზოგადად ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ანუ არ უნდა იყოს კონკურენცია, კოლექში უნდა იყოს კოლეგიალობა, მეგობრობა და ისე თანამშრომლობა ერთმანეთ შორის, რაც იას ძალიან დიდ პროცენტში აქვს, ანუ გააჩნია ეს, რომ იმეგობროს კოლეგიალობა გაუწიოს სააგენტოს და ჩემი მოდელები, რამოდენიმე მოდელი ელექტრის კარტა კიდევ ღებულობს მენოს ჯორჯიაზე მონაწილეობას. მე წარმატებებს ვუსურებ კალბატონიასაც და თვითონ კონკურსს. მეც ვუსურებ წარმატებებს. შენ რა მოლოდინები გაქვს ამ კონკურსზე? ვცდილობ მაქსიმუმი ჩავდო ამ კონკურსში ჩემი მსმხრიდან და ალბათ მივაღწევ დასახმისასაც. კი, ალბათ გეკნება სხვა სამომავლო გეკნებიც. დიახ, რა თქმა უნდა, ნუ ვაპირებ მიყვე სამოდელო კარიერას გიორგისთან ერთად, გეგმავთ საზღვარგარეთის ტურებს. იგეგმება მაისის თვეში
საბერძნეთი, სანაც ხსნი GM-ის GM Atelier-ის ქართული სამოსის ხაზის ჩვენებას. Да, დაგეგმილია სხვადასხვა ტურნები. ასევე ივნისში მიწვეული ვარ უკრაინაში, მის უკრაინის საპატიო ჟიურის წევრად და გეგოთ სხვადასხვა ჩვენებებსაც. ორივეს მინდა გკითხოთ? Да, ლამაზი კოკონ ახლა ვფიქრობ, რომ აქედან ხარ წაგიყვანო პირდაპირ პოდიუმზე. ამას საწოხაროდ არ გამოვდგები, მაგრამ დიდი მადლობა. რა ზრის ხარ ქართულ მოდაზე? ორივეს საზრი მაინტერესებს. ძალიან აი ესეთ ძალიან კარგი ნიჭიერი დიზაინერი ყავს საქართველოში. აი უსაზღვროდ ნიჭიერი დიზაინერები, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს შოუ, ანუ შოუს იწყება და ფინანსები რაც არ არის ამ დროში საქართველოში ყარად. და მე მინდა რომ ეს ჩვენი დიზაინერები არსკენ უფრო მაღალ საფეხურზე საზღვარგარეთის მოდის ინდუსტრიაში და მინდა რომ რა არის აუცილებელი რომ პოპულარული გახდეს უფრო მსოფლიო ბაზარზე ქართული ბრენდები. პირველ რიგში ხაზი დახვეწილი უნდა იყოს, ყველა დიზაინერს აქვს თავისი შტრიხი, თავისი ხაზი. ზოგი შეიძლება საერთოდ არ მოგვეწონოს, მაგრამ მას კონდეს რაღაც მასაზე გათვლა და რაღაც მასას მოსწონდეს. არ არის ხა ყოველას არ მოსწონს ვარდი, ზოგს იასამანი მოსწონს, ზოგს რაღაც სხვა ყვავილი, ხო? ისეა ესეც დიზაინერები დაყოფილი არიან რამოდენიმე ნაწილად. თავიანთი ხაზი აქვს, თავიანთი ტენდენცია აქვს და ძალიან კარგი და ნიჭიერი დიზაინერები გვქონს კიდევ ერთხელ გამიმეორებ საქართველოში უცნობები, რომელიც ფინანსების გამო ვერ ახერხებენ რომ საზოგადოებას ანახონ თავისი ნიჭიერება და იჩაგრებიან იმისათვის რომ არ აქვთ ეს ფინანსები და ზოგს კარგი ფული აქვს, ზოგს კარგი მამამთინი აქვს, ზოგს კარგი დედამთინი აქვს და იკაჭებიან ესე კარგად. შენ როგორ ფიქრობ, წარმატებული ხარ და უკვე გააკეთე შენ შესაძლებლობების მაქსიმუმი? არა, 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 რა თქმა უნდა, ჯერ არ ვარ წარმატებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიკლია რომ ვთქვა რომ წარმატებული ვარ და ვიღაცას აი მივუთითო რომ აი შენ ესე უნდა გააკეთო. არა, ეხა მე მიკითხებენ რომ შენ ესე უნდა გააკეთო, რომ მომავალში გამოგადგეს. მე ჯერ წარმატებული, ანუ თვითონ მოდის მხრივ დიზაინერობის მხრივ არ ვარ, მე ხა ვიწყებ ქართული სამოსია, რომელი სამოსი დავაფუძნეთ ახლა ნაციონალური. როგორც ვიცი, იერუსალიმში უნდა წახვიდე. კი ბატონო, ახლა აი მაგასთან მივედი. სპეციალური მოწვევით. სპეციალური მიწვევით 22 მაისს მივდივართ ქართველ ებრაელ ქალბატონებთან. ისრაელში ქალაქ აშდოდში იქნება გრანდიოზული კონკურსი, ამას საქართველოს ტელევიზიაც გააშუქებს, სხვადასხვა ტელევიზიებიც აშუქებენ, ძალიან მაღალი დონის მოდის ბლოგერები, დიზაინერები არიან მიწვეულები კონკურსზე და ერთ-ერთი საპატიო ჟიურის წევრი ვარ მე, სადაც ქართველ ქალბატონ ებრაელებს პირველ, მეორე, მესამე ადგილს ჩემ გათანამოდროებულ სამოს მოვარგებ. საიდან აღმოგაჩინე შენ? მე რა ვიცი, არ მახსოვს, იმდენი წელია გავიდა რომ აღარ მახსოვს. ეს მათი შემოთავაზებით მოხდა, ხო? დიახ, დიახ, ანუ თვითონ ისრაელზე მოლაპარაკებით, აა ხო, ისრაელიდან დამიკავშირდნენ და რა თქმა უნდა თვითონ შემოთავაზეს თავიანთი ინიციატივა იყო. მეც ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა ეს, რომ ისრაელში ჩემი კოლექცია წარსდგება და მე ასევე ვიტყვი, რომ სტამბულში მოღვაწე მომღერალი ჩემთან ერთად შერენეიმნაძე, ანუ ძალიან ესეთი ქალმოქმედი ქალბატონი, რომელიც ჩემთან ერთად მოდის 22 მაისს ის იმღერებს ქართველი ებრაელი ქალბატონებისთვის. და რა ვიცი, 12 მაისს გვაქვს დაგეგმილი სალონიკი, ანუ საბერძნეთი, ძალიან გრანდიოზული ჩვენება, ფესტივალზე ვხაპულობთ მონაწილეობას. კი, კი. 10 აგვისტო გვაქვს პალერმო, იტალია დაგეგმილი, ძალიან გრანდიოზული, ანა მოლაშვილი არის ორგანიზატორი იტალიაში, ძალიან დიდი მადლობა მას. და რა ვიცი, ძალიან ბევრი ქვეყნები გვაქვს დაგეგმილი. ახლა ანი ჩვენი მეორე სტუმარი შემოგვიწევა, კი, მის გოლდენ ბრენდი ბაკო გახდა 2019 ბაკოში, ძალიან დიდი რამ არის ეს სხვა ქვეყანაში იქებ თავარ ტიტულს და მოდი ხარ გვირგვინით და ეხლა ვამზადებ თანის ემზადება რომ წავიდეს ერთად საზღვარგარეთის. ანუ ცოტა ხანში შემოგვიერთდება, თუმცა ერეკლესთან უნდა გადავიდე. შენ რას ფიქრობ ქართულ მოდაზე? როგორც გიორგი მაღნიშნა, არიან ისეთი დიზაინერები, რომელსაც ხალხი ჯერ არ იცნობს, მაგრამ ქნიან ძალიან კარგ სამოს. მე პირადად ძალიან მომწონს ქართული დიზაინერების მიერ შექმნილი სამოსი და ჩემთვის დიდი პატივი არის მათი წარსგენა პუბლიკის წინაშე. და ყოველთვის დიდი სიამოვნებით გავაკეთებ ამას.
ხომ არ შემოვიყვანოთ ანი? კი ბატონო, შემოვიყვანოთ. შემოვიყვანოთ ანი და მინდა რომ შენ წარადგინო. კი. ანი ეკლესიას და ხას დავემშვიდობოთ. გამარჯობა ანი, როგორ ხარ? კარგად ხარ? მეც კარგად. მოგვიყევი შენ საქმიანობის შესახებ, როდის დაიწყო შენი სამოდელო კარიერა? ჩემი სამოდელო კარიერა დაიწყო სულ ცოტა ხნის წინ, ნუ არც ისე ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 6 თვის წინ. და ეს იყო პირველი ნაბიჯები ჩემი გიორგის სააგენტოში. პირველად მოხდი გიორგისთან და გრძელდება გიორგისთან და გაგრძელდება ასე. და შენ ხარ მის Golden Brand Baku 2019-ის გამარჯვებული. ამ კონკურსზე რას გვეტყვი? პირველ რიგში ძალიან ნერვიულობდი ამ კონკურსზე და ძალიან დიდი ემოციები იყო, თუმცა როცა გავიგე ჩემი სახელი და გვარი, არ ვიცი, ძალიან გაუგრძნობელი ვიყავი და რა თქმა უნდა გახარებული და ეგზნიერი. შენ რას გვეტყვი ანიზე, როგორი გოგოა? არა, ეხლა მე გამომახვილებებ თემებზე ყურადღებას, ეხლა ვიტყვი რომ ძალიან დაიბრუნა სტერეოტიპი და ნუ ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ანის როგორც ასე თქვა, ყავდა ფოტომოდელად მიღებული და თავს იკავდა რომ მე არ გავალ არც კონკურსებზე, არც არ მინდოდა მონაწილეობას, არ მინდა გეხოჭები მარტო ფოტომოდელად იყო. მე ვთქარი, არა ანი, მე ვთქარი, ეხლა სტერეოტიპი დაიბრუნა, მე 35-დან უკვე გოგოები კონკურსზე დაშვებულები არიან, შეგიძლია მიიღო კონკურსზე მონაწილეობა და წავიყვანე და ჰა, მოიგო კიდე ცოტა მიჭერა. ხო, ეს იყო გიორგის ძალიან დიდი მოთხოვნა. ძალიან კარგი გოგოა, გაწონასწორებული და კარგი ჭკვიანი მოდელი. ანუ რომ ამბობენ მარტო გარეგნობა აქვს მოდელებს, არა, მიჭერებიც არიან და ჭკვიანებიც. ახლა თუ გეკმაოს ანი რომელიმე კონკურსში მონაწილეობის მიღებას? კი, არის მოლაპარაკება, სადაც ჩვენ ახლა კიევში ვიფრინავთ და ანი გადის კიევის კონკურსზე. თვითონ ადგილობრივი კონკურსია, რომელსაც აქ საერთაშორისო ნიშა და საქართველოს სახელით ამზადებთ ანის, მაგრამ ჯერ ისე ძალიან გადაწყვეტილი არ გვაქვს მოლაპარაკების დონეზე. გიორგი, რა არის აღსანიშნი დღეს მოდის სამყაროში და კიდევ რას გვეტყვი თანამედროვე მოდის ინდუსტრიაზე? აი, რა ვიცი, ძალიან კიდევ ერთხელ დავუბრუნდები იმას, ძალიან მომწონს მოდა თვითონ ჩემი მეორე სახლია ეს სამყარო არ შემიძლია მის გარეშე და მე მოდას ვხედავ ყოველთვის თანხლფერებში და ღიაფერებში. ამიტომ რა ვიცი, ყველასთან შეხედულობა აქვს, აქ შავი მოსწონს, აქვს თეთრინე. შენ თოთხლი თავს მოდურად? აი, ისე ანუ ისე არის რაღაც ყოველთვის მემონები რომ კარგად გაცია გემონები ძირგებ და საცმელებს რაღაც სხვა განსხვავებული და საცმელები გაციოთ ასე შემდეგ და რა ვიცი, თული ნატომაც არა. ჩემ თავში თული, ანუ მე რაც მომწონს ის მაცვია. მე ასევე დავაანონსებ იმას რომ 2020 წლის თებერვლის 13 თებერვალს საქართველოს ესტუმრება მისტერ ვალენტინი, 10 ქვეყნის მისტერ ვალენტინი, მე ჩაგუდგები სათავეში მისტერ ვალენტინის კონკურსის ორგანიზებას 2020 წლიდან და ანუ იქაც პრიზად დაწესდება ვალენტინის, ანუ ვალენტინის კონკურსის ისტორიაში პირველად ავტომობილი და ნახოთ რა იქნება, აუცილებლად ჩაგატარებთ საქმის კურსი 10 ქვეყნის მისტერ ვალენტინის მოგიყვანთ. დიდი მადლობა. დიზაინერობამდე თავად თუ ყოფილხარ მოდელი? საიდან დაიწყო შენი კარიერა? ანუ მე რამოდენიმე წელს უკან მოდელობდი, ძალიან სუსტი ვიყავი, ახლა ძალიან დავახლოვდით კარგი კონცერტი და მოდელობდი რამოდენიმე წელი, ვიყავი ძალიან ცნობილი მაგრამ სააგენტოების მოდელი და შემდეგ უკვე ჩემი გავხსენი, იმიტომ რომ ეს არის აი ზოგადად ჰოროსკოპი თორ ლომი და არ მოყვარს ეს უფროსები რომადგანან თავზე და რაღაცა ჩემი გავხსნა. ნიშნავს იყო უფროსი. არა, მე ჩემ მოდელებთან უფროსი არა, პირველი კი მეგობარი ვარ და შემდეგ უფროსი და როგორი უფროსია გიორგი? ესეთი უფროსი არ არსებობს. მე არ უნდა შეგოვდნენ უფროსი რაღაცა. რა ვიცი. ნათვისებებით გამოარჩევ გიორგის როგორც პიროვნებას, როგორც ჩემს ხელმძღვანელს. პირველ რიგში თავის ოდიაქოს ნამდვილად ამართლებს და მართლა ლომია და ისეთი ძალიან ძლიერი ადამიანია პირველ რიგში და მიზანდასახული და რასაც ჩაიფიქრებს აუცილებლად გააკეთებს. მეგობრული, ეთილი, ყველანაირად დადებითი ადამიანი არ ვიცი. შე ყველასთან ასე მეგობრობ, ხო? კი, მე ვკავს ანუ ჩვენ ძველი კონტინენტი და ახალი 150 ბიჭი მყავს მოდელი და 70 გოგო თვითონ და
ვიჭერ უფრო მეტი დასხოვნა სააგენტოს შემდეგ და ნატურალურად ეს იგი ბევრი ლოგო მომინდეს მეთქი და ვიქა. და კრიტერიუმებით არჩევ მოდელებს. თვითონ თუ ტიპაჟური ანუ პირველ რიგში ვაკვირდები ხოლმე ყოველთვის ბიჭებში უკაცრად ბიჭებში ვაკვირდები სიმაღლეს ტანს და რა თქმა უნდა ფეისს. უფრო მეტად მაინტერესებს ხოლმე სახე, ფეისი, მეტყველება აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ახლა საზღვარგარეთ კონტაქტი, უნდა იცოდეს ინგლისური კარგად და კონტაქტოს მოდელმა კარგად უცხოეთში და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთს შეესაბამება ხოლმე, ანუ გარეგნობა, მეტყველება, სიმაღლე, ყველაფერს, ანუ ერთად ძალიან კარგი ნაკადია. საქართველოში ახლა მე თუ მეტეს ძალიან კარგი ლამაზი გოგოები ყავს, სიმპათიური მამაკაცები და ასე შემდეგ. გიორგი, როგორ უნდა ეცოს ქალბატონს, რომ შენი ყურადღება მიიპყრეს? მე ზოგადად მომწონს მან შარმიანი გოგოები, შავგრემანი გოგოები უფრო მეტად და მომწონს. მე დამიწუნა გიორგი. მე დამიწუნა და ანუ უნდა იყოს ან მე მომწონს ზოგადად კლასიკურ სტილში, როცა ცოტა კლასიკური, ცოტა გამომწვევი სტილი, როცა როგორ არის როგორ ვთქვა. კერძ გასაგებია და მინდა გვესაუბრო გაზაფხულის ტენდენციებზე. უკვე უნდა განვაახლოთ ჩვენი კარა და რა ფერები ჭარბობს, როგორი ტანსაცმელია აქტუალური, რომ გვერდში. მე ეხა ვიცი, რომ ძალიან მომოდეშა ოქროს ფერები, ეს თეთრი ყოველთვის არის და იქნება და უფრო ცოტა ფრჭვიალა ისინი შემოვიდა მოდაში, უკვე ბისერებზე ნამუშევარი საროჩკები, პიჯაკები და ასე შემდეგ. ნაცალი ფერები, ნაცალი ფერები უნდა იყოს. ნაცალი ფერები უნდა იყოს. შენ რას გვეტყვიანი? შენი რეკომენდაციები რო გადავცეთ ჩვენს მსმენელს. ჩემი აზრით მოდაში არის ის, რაც გიხდება პირველ რიგში და რა ფერით შენ გიხდება და რაც გიხდება ყოველთვის უნდა ჩაიცვა ის. არ ვამბობ რომ ძალიან უნდა ჩამორჩე მოდას, მაგრამ მოდა ტრიალებს და ის უნდა ჩაიცვა რაც შენ გიხდება. ქართველები როგორ უწყობთ ფეხს მოდას? ძალიან კარგად. ძალიან კარგად, მაგრამ რატომღაც უყვართ შავი მუქი ფერი და რა მე ჩვენ არ პარტნიორს უშავი მაქსია. იცი რა მაინტერესებს? აუც მოდურად რომ გამოიყურებოდე, აუცილებელია იმ სტანდარტებს მისდევდე თუ შეიძლება ისე მოიგოს სტილი? შეიძლება კეთოს რაღაც სამლარიანი, ანუ თხლარიანი ზედა ან რაღაც ხო სიტყვაზე. ეს ძალიან მაგრად მოიხდინო, რაც გიხდება ის არის მოდა ახლა. ვიღაცამ რაღაც პიჯაკი გამოუშვას, ძალიან დეშინ არ მოგიხდეს, აი რა როგაცვია რა, ანუ კი, ძირადღირებული, მაგრამ შენ არ გიხდება. კი. ის უნდა ჩაიწვა, რაც შენ გიხდება და ის ძალიან კარგია, მოდურია ყოველთვის. გიორგი, ხალხის დამოკიდებულება შენთან როგორია? თუ არის კრიტიკა და მაინტერესებს როგორ ხარ განწყობილი კრიტიკასთან? საერთოდ დავკითხულობ არც კომენტარებს, არც არ მაგ ეხ მაგაზე მაგარი კრიტიკა ყოველ მიმართ არის წარმოებული ადამიანები. რა თქმა უნდა, ეხა ის ხარი მედოს ორი მხარეა, ზოგს მოსწონ ხარ, ზოგს არ მოსწონ ხარ, ისაც არ მოსწონ არის ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ გუსურებ ძალიან დიდხანს ხარ მოტივაციას თუ ხო განძღავენ და მოტივაციას გაძლევენ რომ უფრო მეტი საქმე აკეთო, უფრო მეტი რაღაცა არასოდეს ახლა ლაინ ბანდოს რა ნერვებს იჩრის თვითონ და ხარჯავს დროს იმისთვის რომ ლანდგავს, მაგრამ მე არაფერი არ მაკლდება მაგით. მე ყოველთვის აკეთებ ჩემს საქმეს არც მიზნად მაქვს დასახული და გუსურებ წარმატებებს იმ ადამიანებს ვისაც ხვაწავს და ძალიან დიდ სიყვარულს უსურებ იმას ვისაც მე ვუყვარვარ. გიორგი, გარდა დიზაინერობისა რა საქმეა? მე ვიცი რომ ძალიან კარგად წერ და ორი ციგნის გავს. და მე მოგიტანეთ ჩემ ციგნებს, საჩუქრად მე უცებ დაკიდებ ფაქტს. ძალიან დიდი კოლეგები თუ ამდენი კარგი ადამიანი არ ვიცი და მოგიტანეთ. ძალიან კარგი გუნდი მყავს მე და აღნიშნა. კი, ძალიან კარგი პოზიტიურები რო შემოვედი რაღაც დაკიმეკობდი თუ ცოტა ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. აი ძალიან მაგარია ეს რომ გუერთი გუნდი ხართ და მე ძალიან დიდხანს გისურვებდი ერთად ყოფნას, წარმატებებს და რადიოს. დიდი მადლობა, თუმცა ციგნებზე მინდა რომ ვისაუბროთ. ერთი ციგნი მიუძღვენი დედას. კი, ერთი ციგნი მიუძღვენი დედაჩემს. მეორე ციგნი არის ჩანახატები, პოეზია და ასე შემდეგ. და ძაც ხვაპირებ და სამას გამოშვებას. წერალთა კავშირშიც იყო შენ? კი, წერალთა კავშირის საპატიო წევრი ვარ. ა, კიდე ხარ? კი, კი, მე მიფეს წერალთა კავშირში საპატიო წევრად და ვიქნები, არის, ვიქნები ყოველთვის. და რა, ვაპირებ კიდე, მე ასევე ქართულ ინგლისური ჟურნალი მაქვს, ძალიან კარგი.
და ასე მოვაწეოთ რა ბევრსფეროში რა. კი, ჟურნალისტი ხარ ამავდროულად თურმე. ხა, ანუ ცოტა პროფესია იურიდიული მაქვს დამთავრებული, მაგრამ შენ ჟურნალი რაზეა? რა თემებს ეხება? აი ესე ვქვა GM-ს თარ, ანუ არის ყველაფერი აბსოლუტურად, პოლიტიკასაც ისიც, მოდა რა თქმა უნდა და ყველაფერი. სტარებზია გათვლილი, ცნობილ სახეებზია გათვლილი. ყველაფერს და რათვისებებს გამოყოფ შენ თავში? რა მოგწონს ყველაზე მეტად შენ თავში და რა გაქვს უარყოფითი მხარე? უარყოფითი მაქვს ის, რომ ძალიან ცოტი ხასიათ მაქვს ზოგი. რატო? რა განაპირობებს შენ ცოტ ხასიათს? აი რაღაცა თუ არ მომწონს, ეგრევე მივდივარ და ვეუბნები პირდაპირ და ზოგჯერ არ შეიძლება ეს პირდაპირ ახლა 1-2-3 დღეს უკან ერთ ადამიანს ესეთი მოვწამლე რომ გული წაოვიდა და მე ვთქვი რა წე აღარ მეტყვი მე ცუდად მეთქი არაფერს. ანუ ხო და რაც მომწონს ჩემ შეთვისება ის რომ ვარ ძალიან ალბათ კარგი კეთილი ადამიანი და არ მშურს არავის. იცი რატო არ მშურს? მე რაც მინდა პროექტი მაქვს და ეს იმის ნიშანია რომ არ მშურს. იცი რატო? ანუ თუ გინდა რომ კონდეს იმას კი არ უნდა, ის კი არ უნდა თქვა რომ აი იმას აქვს და მე არ მეკნება. გეკნება თუ მინდა. ხო, მინდა რა თქმა უნდა. ანუ შენ რა მოგწონს საკუთარ თავში? მე ის მომწონს რომ მიზანდასახული ვარ და ჩემ მიზნებს ყოველთვის აღწევ თუ მართლა ძალიან მინდა. და კიდე ის მომწონს რომ გიორგის მსგავსად არც მე არ ვარ ბოროტი და შურიანი ადამიანი, რასაც მე ვიტან ადამიანებში და ჩემი აზრით მთავარია სიკეთე ვაკეთოთ და მეტი პოზიტივი დავინახოთ ადამიანებში და აი ეს შური და ესე შემდეგ მოვიშოროთ და სხვისი წარმატება გაგვიხარდეს. მე სხვა შორს ეგრეკლეზე ცუდი პირს თქვას რა. ძალიან მიზანდასახულია, აი ყველანაირად მე ჩემი მდგას ყოველთვის, აი რო ყველანაირი თემა ისმის, აი სოციალური ქსელი, ვიცი ზემპირად ერეკლე დამინდა, ახლა ეს მე ის აჭარის ფეშენი გზა ის თათე ის თათე ანუ ანაკლე ფეშენი გზა და ასე შემდეგ და ყველაფერი იცის აბსოლუტურად ამ ბიჭმა, აი მონდომებულია, სტორდილობიანა. იცი რა არის მოდელში თუ არ დავინახე რაღაც мотиваცია რომ არ მომყვება და იმას მე უნდა. ხოლოდ გარეგნობა არა. ხო არა, თუ ეკაჩო რომ აი წამოდი, წამოდი, უკვე ვიღებია ყველაფერი და მიჩანია ისეთი მოდელები მყავდა გვერდით, ვინც არის მონდომებული, მიზანდასახული და იმდომებს ყველაფერს და 24 საათი არიან ჩაფლული ამ მათ საყვარელ სფეროში. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მოდელი საქართველოში ვერ იქნება, ანუ ფინანსურად გამართული, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებ ეს არ არის ფინანსური დაინტერესებით, ანუ კარგად გამართული საქართველოში და ეს არის ცნობილობა, ეს არის ის რომ აი რო გიცნობდნენ საქართველოში და საზოგადოებრივ უკვე რა თქმა უნდა ფინანსური დაინტერესება უნდა მოხდეს, როცა მოდელი უსთავაზობ და შემდეგ ეს ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ კიდევ ერთხელ ვეტყვი რომ ანის ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ, ირაკლის მოგებას უსურვებ ამ საერთაშორისო კონკურსზე. კი, მენეფ ჯორჯიაზე, რომლის ნაციონალური დირექტორი საქართველოს არის იათოლიძე და ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანს, რომ ჩემ მოდელებს აძლევს საშუალებას, რომ მიიღო მონაწილეობა. რაც იმედია მოიგებენ. რას ვრჩევ დამწყებ მოდელებს? დამწყებ მოდელებს ვურჩევ იმას, რომ პირველ რიგში მიიღონ ძალიან დიდი გამოცდილება, კარგი გამოცდილება კომპეტენტურ ადამიანებთან, არა ის რომ ვიღაცა მეპურებული პროექტი. შენ თავი კომპეტენტურია. რაღაც ნაწილში შეიძლება ესეთი ისეთი მოდელი მომეწონოს, რომ საერთოდ ყველაზე ღრმა თქვას, რომ მე რა მოაწონა. იცი რა არის, მაგრამ რა თქმა უნდა კომპეტენტური ვარ, იმიტომ რომ ყოველთვის ამთხოვა ხოლმე ჩემი აზრით და სხვის ჟიურის აზრით, რომ ვზივარ ხოლმე ჟიურში და ვუსურებ იმას, რომ იყვნენ ძალიან წარმატებულები, მონდომებულები და ძალიან ლამაზი გოგონები და სიმპატიური ბიჭები დადიან ქუჩაში და უნდა მოინდომონ, უნდა მივიდნენ. ყველა კარგი სააგენტოა თითქმის საქართველოში, მაგრამ არის სააგენტოები, რომელსაც არ აქვს გამართული კონტრაქტებიც, არ აქვს გამართული პერსპექტივაც და უნდა кайგონ ყველაფერი. კიდევ ერთხელ რომ დავაანონსოთ ანაკლის ფეშენი. კი. ესე იგი მე ექსკლუზიურად კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ანაკლია ფეშენი კი პირველი 2-3 ივნისის ჩათვლით გამართება ანაკლიაში, დაიხურება 3 ივნისს დათიანების სასახლეში ატელიე ჩემს
გათანმოდებული ნაციონალური ფორმით, ძალიან გრანდიოზულად ჩართული ამთელი გუბერნია. ძალიან დიდი მადლობა სამეგრელოს გუბერნიას, გუბერნატორის მოადგილეს ლაშა ქვასალიას, გუბერნატორს და ასე შემდეგ. ძალიან მიგარემ გვერდში. აქ მხოლოდ ჩენი კოლექცია მიიღეთ. არა, დღეს ანუ გათვლილია სხვადასხვა დიზაინერებზე კოლექციები, ცნობილი დიზაინერები ჩამოდიან, ასევე დამწყები დიზაინერები, რომელსაც ვაძლევთ საშუალებას, რომ ანუ მიიღონ ფეშენ უცე მონაწილეობა და გაიცნოს ფართო საზოგადოებამ. იქნებიან ცნობილი სახეები, წაყვანილები, ჩაყვანილები, ბლოგერები და ასე შემდეგ, ტელევიზიები და ძალიან ბევრი ადამიანები. მე გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებას. თქვენ რას უსურვებთ ჩემს გადაცემას? ძალიან დიდ წარმატებას, მაგრამ თქვენ ხართ ძალიან წარმატებულები და მე დიდ ხანს ყოფნას გესურვებთ. მაღალ რეიტინგს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კარგია ის, რომ აი ესე უთმობთ კარგ ადამიანებს დროს და მე ყოველთვის უყურებ ხოლმე თქვენს სტუმრებს და ძალიან კარგი სტუმრები გყავთ და ძალიან კარგები ხართ. უგრძესი მადლობა. მოდი ირაკლიც მოვიდეს ჩვენთან და ერთად დავაბშირდება ჩვენს მსმენელს და Facebook Live-ის მაყურებელს. ერეკლეს ცოტა ადრე დავაბშირდება ეცერან და ჩვენ აი ასე გემშვიდობებით, მე კიდევ ერთხელ გისურვებთ წარმატებას, კიდევ გელოდებით ჩემს გადაცემაში და ძალიან დიდი მადლობა რადიო საქართველოს და მის მსმენელებს, რომ დილა დაიწყა ჩვენით და თქვენით. ლაივლივით, მეტი პოზიტივი, მეტი ლაივლივი. ჩვენ კი სამშაბათამდე გემშვიდობებით არ დაგავწყდეთ, დარჩით ყოველთვის პოზიტიური განწყობის ტალღაზე FM 107.9-ზე და თვალი გვადევნეთ Facebook Live-ის საშუალებით. დროებით.